Mogesalme bitetershia talk show gzat vit martvelobit gen gadatsemas Melika Chritunidze vuzqvebi. Regionaluri martvis direuli reforma akhali khelisuplebis mier ert-ert umtavres prioritetad da gamotsxadebuli. Mtavrobam ukve moitsona akhali kanon proekti romelits sazogadoebrivi shsabjobis shekmnasze titvalisinebs. Gegmis mikhedvit kanon proekti 2013 tselshi unda ganxortsieldes. Radadebit da uarqopit shedegebi sheizleba moqves mas chven stumrebtan ertad mimovikhilavt. Dhevandeli chveni gadatsemis stumrebi arian Roman Tabatadze Marneulis munitsipalitetis Fracția cartului Otsnebis Evri, Cote Candela, Isamo Kalako, Culturi, Sairta, Șorso, Centris, Armo Matgeneli, Zaur Halilovit, Fitmartolobis, Reformebis, Mrčevelta, Sabčos Evri. Moge salme bit, Didi Matloba, Studia și Mobrzane Bistuis. Sanam temaze sau bars David Scapte, tu nahot si ujeti. Nabat Aliyeva stvis soplis ganvitarebaze azri jere artserti khelisuplebis pirobebshi ukithavt. Man isic ki aritsis rtsmunebuli sopelshi vinkhavt. Nabats arts territoriuli erteulis deputatis archevnebshi miugia monatsileoba. Kalebis sakhlidan ar gavdivart, qvelaphers kasebi tsqveden. Araperi vitsi dia sakhlis ivar. Visats kmari qavs is birzhaze gadis da informatsias iqebs, rasats sakhshi tsos uziarebs. Me kmari dameghupa da akhalambebs aravin meubneba. Sopelshi qvela khali chemnairat tsxorobs. Khalis sazrunav mitseze mushaoba da sakhlis sakmeebia. Is ertsmunebuli maints da maints arts katsebs ekitxeba, magram kalebva rom tavisebri gamotkvan eset sirtsxvilia. Samagirot, soplis rtsmunebuli auțileblat daekitxeba randomimi avtoritet adamias, romlebits egret tsodebuli axsakalebi arian, rats pirdapir tu targnit tet tsverians nishnavs. 15 წელი სკოლის დირექტორი ვიყავი, 20 წელი კი დებუტატი. ახლა ახსაკალად ვითვლები. ჩემს გარდა სოფელში კიდევ რამდენიმე ახსაკალია. სახელმწიფო ყოველთვის გვეხმარება. კარდა კარსიარული და მოსახლეობასთან შეხვედრა რა საჭიროა. სოფელში რაც გასაკეთებელია 5-6 მაკაცმა კარგად ვიცით. Ყველა სოფელში ბირჟა და ჩაიხანა მამაკაცების თავშეყრის ადგილია. რწმუნებულთან კომუნიკაციის პრობლემა მათაც აქვთ. Წლების განმავლობაში ერთხელ მახსოვს რწმუნებული მოვიდა და აზრი ვკითხა, თუმცა როცა პრობლემა გვაქვს, მხოლოდ რწმუნებულთან მივდივართ და ის გვეხმარება. Ახალი კანონი თვითმართველობების შესახებ, რომელიც ჯერჯერობით მუშავდება თითოეულ მოქალაქეს მეტპასუხისმგებლობას და ამავე დროს უფლებებს ანიჭებს, თუმცა მარნეულის არასამთავრობო სექტორი თანხმდება, რომ კანონზე მომუშავეებმა მარნეულის სპეციფიკა უნდა გაითვალისწინონ. Არის თუ არა სოფლის მოსახლეობა ამისთვის მზად, მაგრამ ჩემი აზრით ეს არის მიღწევადი, თუ სოფლის მოსახლეობას ექნება ინფორმაცია არსებული რეფორმის შესახებ და სტრუქტურულად მოხდება რეფორმის დანერგვა, მაგრამ ჩემი აზრით ცოტა ნაჩქარევია ეს რეფორმა, ვინაიდან ამ ეტაპზე ან მიმდინარეობს განხილვები, არ დაწყებულა უფრო სწორად განხილვები და სოფლის მოსახლეობა ჯერჯერობით კვლავ არის ინფორმაციულ ვაკუუმში. რაღაც ისეთი მექანიზმია მოსაძიებელი, ძალიან მარტივი. Martivi. Da, am asta neta, zalia mi se tiru, pragmatul, da, ar mohte să scoat soplep și mosahle obisnuită neta, da, piri spireba. Da, am dus, da, piri spireba, mă gulis, mati chartul obar și jos, mă gram, ca ați scoat leba, raga sa prioritatea de misula, ar da buit ne. Filmatorul scrie că ma copilul pas mcholot erti adamian gamochadavs. Aceste proteste mosahle opasii dreptat zarar sebops. Islam gadat scotile pas mcholot ramdeni mi adamiani grebs matxorebleps mainz da mainz ara dar debt. Rtsmunebuli rčevas mcholot soplis ramdenime avtoritetisgan iqebs. Mosakhleobas amaze pretenzia ar aks. Gulshi sheizleba ar moszondet, magram amas khiad ar amboben. Shuakhnis adamianebshi sabchota kavshiris droindeli shishi mtavrobisadmi shenarchunebulia. Sanam nebismieri mtavrobisadmi shishi ar daizleva da mosakhleobashi uplebebis dargovebisadmi protestis gantsda ar gachneba samokhalko sektori Marneulshi mokhalakhebis chartulobas ar prognozireben. Ჩვენი სევეთერში ვართ, პირველი კითხვით ბატონ კოტეს მიმართავ. ბატონო კოტე, როგორ შეაფასებთ რეფორმას? Რა დადებით და უარყოფითი ხარვეზები შეიძლება ჰქონდეს მას და ხომ არ არის იმის საშიშროება, რომ წარმატებით ვერ განხორციელდეს რეფორმა? Მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისათვის. Რაც შეეხება თვითმართველობის რეფორმას, ეს არ არის ერთი დღის და ორი დღის საქმე, ეს არის წლებზე გაწერილი პროექტი.
Da, რამდენიმე ეტაპისგან შედგება. Პირველი ეტაპი, როგორც თქვენ გადაცემის დასაწყისში აღნიშნეთ, არის სოფლის საზოგადოებრივი თვითმმართველობების ჩამოყალიბება, რაც თავისთავში გულისხმობს სოფლის მიერ საკუთარი, ასე ვთქვათ, სოფლის თავის არჩევას, რომელმაც მომავალში უნდა ჩაანაცვლოს დღეს არსებული სოფლის წმუნებულის ინსტიტუტი. Ai tu când se ujeze scarga ceanda, is probleme, vira probleme, vii cine ce le-a dat ges concretul at es reforma, is rom, o cala ca vii amet abze alarian, actiul la chartul ii, ragat tradiție, vii tu stereotip, vii a ceam o cali pe bulirul sopul și aris marto, am o denimia de mie, ne vise ce le-a cu agit ho, de dana ce ne vii pasiur, gomare va și impofebia. Zuzate reformi se ertim tavari, am o sau altertelia, o cala ca vii zga actiul, vii heli șețova, ისინი გააქტიურდნენ და ეს არის რაღაც კანონით მინიჭებული მათთვის უფლება, რომ აი ეს კანონით მინიჭებული შესაძლებლობები მათ გამოიყენონ. ბატონო რომან, რა რეკომენდაციები გაქვთ აღნიშნულ რეფორმასთან დაკავშირებით? Რა შეგიძლიათ თქვა? თქვენი მოსაზრება გვაინტერესებს. Ის რომ თვითმმართველობა სოფლისმა დაუბრუნდეს, ეს აუცილებელია. Ხოლმე ალბათ აღადავაჭარბებ თუ ვიტყოდი, რომ 1998 წლიდან 2006 წლამდე უფრო მისაღები იყო თვითმმართველობა, ვიდრე დღეს არის 2006-დან 12 წლამდე. დღეს ეთერში მე რამდენიმე ხნის წინ დავაკეთე განცხადება, რომ 2010 წლის შემდეგ ერთმანეთს დაშორდა გამგეობა და საკრებულო და ორთავი კი ერთად დაშორდა საზოგადოებას და ასეთი პროცესები, როგორც დღეს მიდის თვითმმართველობასაკენ მისაღებია. Წმუნებულის ინსტიტუტი დღეს ამ ხერხით, რომელიც დღეს არსებობს, შეუძლებელია მას რამე ატოეთერი ქონდეს სოფელში, იმიტომ რომ მას არ გააჩნია საკუთარი ბიუჯეტი, სოფელს არ გააჩნია საკუთარი სახსრები, ამიტომ არ შეუძლია რაიმე მნიშვნელოვანი, თუნდაც ძალიან მცირე რაიმე პრობლემური საკითხის გადაწყვეტა. Დღეს მე თავ შევიკავებდი შეფასების დაწესებისგან, იმიტომ რომ დღეს განხილვის პროცესია ეს კანონი, მაგრამ შეფასებებს ვერ გავაკეთებ, თუმცა რაღაც კითხვები თავისთავად ცხადია ჩდება და მე იმედინახ, რომ ბატონო კოტე ამ საქმეში უფრო ჩახედულია და ალბათ უფრო გავქცევს პასუხს. მაგალითად, ვიცით, რომ სოფლის დონეზე სოფლის საერთო კრება აირჩევს საკრებულოს კრების თავმჯდომარეს, რომელიც ერთი წლის ვადით არჩეული და ის იქნება ამ შემთხვევაში სოფლის თავკაცი. Ამავე დროს საერთო კრება ირჩევს საკოორდინაციო საბჭოს, რომელიც არ იქნება ანაზღაურებადი და დღეიდან გამომდინარე მე ჭვება, რომ ამ საბჭომ სახსრების უქონლობის გამო თქვა იმუშაოს. Თუნდაც ენთუზიაზმზე არ შეიძლება ადამიანმა იმუშაოს? Არიან სოფელში ადამიანები, რომ რაღაცა ინტერესები აქვთ და ენთუზიაზმი შეიძლება რომ იმუშაონ, მაგრამ ეს ალბათ ვერ გახდება ცხოვრების წესი, მათ ცხოვრების წესი. ბატონო ზაურ, ვინ და როგორ უნდა იმუშაოს იმისთვის, რომ ეს ახალი რეფორმა მოსახლეობის დონეს ყურამდე მიიტანოს და გააცნოს უფრო სიღრმისეულად, რომ ეს არ იყოს მოსახლეობისთვის უცხო? Pirul de ușii, didi ma zlova mi da gitrat ma ce este tuis. Ura ce e ba informații mi ხელმი საწვდომობა, რა თქმა უნდა, ძირითადად ჩვენი მიზანი დღეს აქ ყოფნის, ისიც იყო, რომ თქვა სამოქალაქო სექტორისთვის თან დაგვეწყო თქვა კონსულტაციები ამ საკითხებთან დაკავშირებით. იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ საბჭოც არის დაკომპლექტებული ექსპერტები და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების მიერ, ჩვენ გვინდოდ, რომ რეგიონებში სხვადასხვა მომუშავე NGO-ების თქვა პოზიციაც გავიზიაროთ. იქიდან გამომდინარე, რომ ეს პროცესი, როგორც კოტემ აღნიშნა, არ არის მხოლოდ ერთ წელიწადზე გათვლილი, ეს უფრო გრძელი ლოდიანი გეგმა, მაგრამ ის საფუძველი რომ უნდა ჩაეყაროს იმას, რომ თქვა დეცენტრალიზაცია მოხდეს ქვეყანაში, ანუ სოფლის მოსახლეობა მიიღოს კონდეთ საშუალება და მათ მიეცეთ საშუალება, რომ თქვა გადაწყვეტილება მიიღოს უშუალოდ თავის არეალში ცხოვრება ადამიანებს იმ პრობლემების მოგვარებაში, ამაზე საუბრობ უკვე წლების განმავლობაში. აქ მიდის საუბარი მხოლოდ იმაზე, რა ფორმი და როგორ მოხდება ეს, და ეს პროცესი არის ღია. Და ამიტომაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ შემდგომი ეტაპებიც იქნება, რომ უფრო ვთქვათ, ფართო მასშტაბიანი შეხვედრები მოაწყოთ უშუალოდ იმ ადამიანებს, ვინც არიან ამ პროცესში ჩართულები, და ზოგადად საზოგადოების ინფორმირებაში, რა თქმა უნდა, ორი
თქვა სექტორ შეუძლია რომ თავის წურილი შეიტანოს და მუდმივი უნდა იყოს ეს პროცესი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ნებისმიერ რეფორმას მოყვება ხარვეზები და ეს უკუ თქვა ინფორმაცია რომ მივიღოთ რა თქმა უნდა სამოქალაქო სექტორმა ადგილობრივი არასამთავრობომ და მედია საშუალების როლი აქ რა თქმა უნდა უდაოდ პრიორიტეტულია იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ მართლა გვინდა რომ ყველა ადამიანმა გაითავისოს რამდენად მნიშვნელოვანია მისი მონაწილეობა და კიდევ ერთ საკითხს გავუსვავდი ხა აქ მსჯელობა იყო იმაზე რომ რამდენად უნდა იყოს ანაზღაურებადი და არ შეიძლება იყოს ანაზღაურებადი ჩემი აზრით დღეს რეალურად ხა შეიძლება ყველა სოფელს არ ეხება ეს საკითხი მაგრამ თითქმის ყველა სოფელში შეიძლება გამოინახოს ადამიანი რომელსაც მართლა გული შესტკივა ან ქველმოქმედებით არის ან რაღაც პროცესებში და რაღაც დონეებზე არის ჩართული თქვა სოფლის ცხოვრებაში სხვადასხვა ფორმებით ხდება ხოლმე ეს მაგრამ დღეს გვინდა რომ მაქსიმალურად მეტმა ადამიანმა მიიღოს ამ საკითხებში მონაწილეობა იგივე თქვა სოფლის პროგრამა რომელიც ხორციელდება და ამაშიც მონაწილეობა იყოს საზოგადოების ანუ თვითონ უშუალოდ სოფელმა გადაწყვიტოს სხვა დამატებითი რაც კოტემ აღნიშნა რომ სხვა რესურსების მოძიება ეს მუდმივად არასამთავრობო სექტორსაც ქონდა ხოლმე პრობლემა მაგალითად არის რამოდენიმე იგივე მარნეულის რაიონში თქვა ობიექტი რომელიც თქვა პროექტის დასრულების შემდგომ არასამთავრობო ორგანიზაციებს ექნებოდა პრობლემა ვის გადასცეს ეს რაიონი ერიდება იმიტომ რომ არანაირი სურვილი არ აქვს ამის რომ რაღაცა თქო შენობა ნაგება ან რესურსი გადასცე მაგას სოფელს ამის უფლება არ აქვს და ამიტომ თქო ესეთი არაფორმალური ურთიერთობები ყალიბდებოდა ანუ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი რომ მოძეს რიგდეს ამ ეტაპზე თუ მუშაობს რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაცია ამ თემებზე ამ თემებზე რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია მუშაობს თან აქტიურად გვინდა რომ ჩაერთონ ის ორგანიზაციები რომელსაც უშუალოდ თქო პროექტის სახით არ აქვს вот уртиერთობა ამ თემასთან მაგრამ ზოგადად თუ საუბარი მინდის იმაზე რომ რეგიონში მოღვაწე არასამთავრობო ორგანიზაციების სურვილიდან გამომდინარე სხვადასხვა დონეებზე შეუძლიათ ჩაერთონ თქო ზოგ შეუძლიათ თქო საზოგადოების ინფორმირებულობა მოახდინოს ზოგ შეუძლია უფრო თქო ესეთი ექსპერტული თქო სხვადასხვა სფეროებიდან გამომდინარე თქო იგივე სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით და სხვადასხვა სახის ექსპერტული მოსაზრებები რომ მოგაწოდოს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ჩვენ მზად ვართ ამისთვის რომ ეს კომუნიკაცია მოხდეს და ეს პროცესი გაგრძელდება. როგორ ფიქრობთ რამდენად არიან ქალები ჩართულები ამ პროცესებში? ეს ვიცით რეგიონის სპეციფიკიდან გამომდინარე რომ ეს უკვე ალბათ სამოქალაქო სექტორის უფრო ვინც უშუალოდ ამ სფეროში მუშაობს მაქსიმალურად გვინდა რომ მათაც ესეთი აქტიური მონაწილეობა მიიღონ, მაგრამ ხა მე მესმის რომ სპეციფიკიდან გამომდინარე ცოტა რთული იქნება ამ საკითხის მოგვარება, მაგრამ ჩემი აზრით უფრო მნიშვნელოვანი იქნება რომ ახალგაზრდა თაობა უფრო აქტიურად ჩაერთოს იქიდან გამომდინარე რომ ამის სურვილი უფრო არის. ანუ დროა რომ უკვე ის ადამიანები, რომელსაც უფრო მეტი თქვაც უნარები გააჩნიათ, საშუალება და ინფორმაცია, იმიტომ რომ აი ამ სტერიოტიპებს რო გადააბიჯონ, უფრო მეტი გამბედაობა იქნება საჭირო იქიდან გამომდინარე, რომ მართლა რეალურად ეს მუდმივად პრობლემატური იყო, იქიდან გამომდინარე, რომ თქვათ კონკრეტულად ქალების ჯანდაცვასთან დაკავშირებით პრობლემატიკაში მამაკაცი არ უნდა იყოს. უნდა იყოს ჩართული, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამაზე თქვენ ეთერშიც მისაუბრია მე, რომ ეს არ არის მხოლოდ ქალების პრობლემა, მაგრამ ის რომ ქალებმაც უნდა ისაუბრონ ამაზე და ის და ბევრი საკითხი ახლა ამ რეგიონში ძირითად საქმიანობას მაინც ქალბატონები აგერ თქვენ სიუჟეტის ჩანდა რომ მამაკაცები ძირითადად ძიან ჩაიხანაში საუბრობენ და ყოველ ამ საკითხებზე ეს არის გამოთქმის საშუალება მაგრამ აი ეგ ნაკლებად არის ხოლმე მაგრამ დამერწმუნოთ ეს პრობლემაც მოგვარებადია თუ სწორედ მიუდგებით ამ საკითხებს რა ახლა არ ერიდებიან და ლაპარაკობენ უკვე რაც წლების განმავლობაში რამოდენიმე წლის წინ ესეც პრობლემატური იყო რესპონდენტს ვერ გამონახავდი რომელიც თქვათ კამერის წინაშე ამ პრობლემებზე ისაუბრებდა განსაკუთრებით ქალბატონი და ან უფროსი თაობის წარმომადგენელი დღეს ეს ბარიერი გადალახულია და ჩემი აზრით ეს ნელა სტერიოტიპები დაინგრევა დამერწმუნოთ მადლობთ ბატონო კოტე რამდენად არის სოფლის მოსახლეობა მზად რეფორმისთვის როგორ ფიქრობთ ეს კითხვა ძალიან დიდი ხანია ისმის 20 წელია საერთოდ ეს კი ესეთი კითხვა იყო რამდენად მზად ვარ თვითმართველობისთვის რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ საკუთარი ასე ვთქვათ საკრებულოს წევრები აირჩიოს გამგებელი აირჩიოს ქალაქის მერი აირჩიოს და ამის გამო ხშირად რომ აი ხომ მზად არ ვარ და რამდენჯერმე გადაგვიდია თვითმართველობის არჩევნები რეფორმა და აი ბატონო რომ ახსენა პირველად 98 წელს დავიწყეთ პირველად ჩატარდა 98 წელს თვითმართველობის არჩევნები.
tu ჩვენ მზადვართ ავირჩიოთ საქართველოს პრეზიდენტი, ავირჩიოთ პარლამენტი. Როგორ ამ კითხვას ლეგიტიმაცია არ აქვს, იმიტომ რომ თუ მოსახლეობა სოფლის მზად არის რომ აირჩიოს პრეზიდენტი, რატომ მას არ შეუძლია საკუთარი სოფლის ასე ვთქვათ საკრებულოს თავმჯდომარე დავარქვა თუ გამგებელი, ნუ ასე სიტყვას მოვიფიქრეთ ეს სიტყვას, საკითხეთ უკრაინის თავმჯდომარე, ხო? Რა თქმა უნდა, მზად, ანუ მზად არის, აქ ცოტა კითხვა შეიძლება სხვანაირად, რა ამდენად მზად არის, რომ იმ გამოწვევებს გაუმკლავდეს, რაც დღეს მათ წინაშე დგას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, საქართველოში ჯერჯერობით არც ერთ სოფელში არ არის იმდენი რესურსი, რომ მათ თქვათ ის პრობლემები, რა პრობლემებიც მათ წინაშე დგას, დამოუკიდებლად გაუმკლავდეს. Მაგრამ ის, რომ ამის იდენტიფიკაცია მოახდინოს, რომ ეს პრობლემები, ასე ვთქვათ, ამ პრობლემების პრიორიტეტები ჩამოაყალიბოს და მიაწოდოს, ვთქვათ, მუნიციპალიტეტს იქნება თუ სხვადასხვა ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებს, რა თქმა უნდა, ამისი საშუალება მათ აქვს, ეს ხელეწიფება და აი ამ სიუჟეტს კარგად გამოჩნდა, რომ წუნებული, ვთქვათ, სოფლის, რომელიც ზუსტად რომლის მოვალეობაც არის, რომ აი ეს უკავშირ ინფორმაცია მიიტანოს მოსახლეობამდე და მოსახლეობიდან ადგილობრივ ხელისუფლებამდე, ფართოდ მარტო რამოდენიმე ადამიანს ეკითხება, ხო, არ ყავს ჩართული მთლიანად მოსახლეობა, მაგრამ იგივე აი მოსახლეობიდან გამოჩნდა მზაობა იმისი, რომ ვთქვათ, უკვე როგორც ზაურმა აღნიშნა, აი ქალბატონებიც კი უკვე თამამად და მე მათში დავინახე ის სურვილი, რომ მათანაც მივიდეს ვიღაცა და რაღაცა კითხოს, შეკითხოს და ამიტომ აი ზუსტად ეს რეფორმა არის იქითკენ გადადგმული ნაბიჯი, რომ თვითონ მოსახლეობა გააქტიურდეს ქვემოდან, მათ მოითხოვონ, მათ თვითონვე აირჩიონ საკუთარი წარმომადგენელი და მერე თვითონვე მოსთხოვონ მას პასუხი. დღეს რა სიტუაცია გვაქვს, წუნებული არ არის ანგარიშვალდებული მოსახლეობას და ის ანგარიშვალდებულია მისი დამნიშნავის წინაშე, ანუ გამგებლის წინაშე და ამიტომ ის ვერ გძლობს ამ პასუხისგებლობას, რომ ყველასთან მივიდეს რაღაცა გარკვეული მოსაზრებები კითხოს და ამიტომ ვთქვათ, ისევ ძველი ტრადიციებით აგრძელებს საქმიანობას. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ეკისრებათ მათ და ხომ არ არის ერთ-ერთი დაბალი მოქალაქეობრივი შეგნება იქნებ ვერ გაუმკლავდნენ ამ პრობლემებს და პროცესებს. რა თქმა უნდა, პასუხისგებლობა ზუსტად ეს არის ჩანაფიქრი, რომ თვითონ ჩვენთანგანვე გარკვეული ჩვენი წილი პასუხისმგებლობა ავიღოთ ჩვენ საკუთარ სახლში, ვთქვათ, თუ რაღაც არ აქვს მოწესრიგებული, ამას ვერ დავაბრალებ გარეშე პირებს, ხო, ვერც ხელისუფლებას, ვერც და ასე შემდეგ. ამიტომ ის პასუხისმგებლობა საკუთარ სახლში, საკუთარ ეზოში და საკუთარ სოფელში თუ რაიმე არ არის კარგად აწყობილი, ეს არის ჩვენივე ბრალი და რა ვთქვათ, სხვა კინდაც ხელისუფლების, კინდაც მინისტრის, კინდაც პრეზიდენტის. ზუსტად აი ამ პასუხისმგებლობის გაცნობიერებაზეა, რომ ის წილი პასუხისმგებლობის ყველა ჩვენთანგან ავიღოთ ჩვენ თავზე და ზუსტად ამის გაცნობიერების შემდგომ უკვე გააქტიურებაც იქნება, იქნება იმ პრობლემების უფრო აქტიური მოგვარების ასე ვთქვათ შესაძლებლობა, რომელიც დღეს ვთქვათ, რომელსაც დღეს ვთვლით, რომ ჩვენ ეს ხელ არ გვეწიფებ. Da, ზუსტად ეხა მოკლედ ვთქვათ ამ კანონ პროექტის შესახებ, რომელიც ინიცირებული არის პარლამენტში და ალბათ მაისის თვეში დამტკიცდება როგორც კანონი. ეხა მიმდინარეობს გარკვეულ დეტალებზე საუბარი და კონსულტაციები სხვადასხვა სამინისტროებს შორის. საბოლოო სახე ჯერ არ არის ჩამოყალიბებული, მაგრამ ერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოში თითოეული სოფელი მიიღებს იურიდიული, საჯარო იურიდიული პირის სტატუსს. და ეს გულისხმობს, რომ ამ თითოეულ სოფელს ექნება საკუთარი ანგარიში, ამ სოფლის, ასე ვთქვათ, უმაღლესი ორგანო და ვთქვათ, ანუ გადაწყვეტილების მიმღები იქნება სოფლის მოსახლეობის კრება, რომელიც კანონ პროექტით სავალდებული იქნება, რომ წელიწადში ერთხელ იქნეს ჩატარებული, მაგრამ თუ დადგება საჭიროება, ნებისმიერ მომენტში სოფელს შეიძლება ასეთი კრების მოწვევა. ეხლა თქვენ შეიძლება დამისვათ კითხვა, დღესაც ხო შეუძლია კრება მოიწვიოს სოფელს, რა თქმა უნდა, დღესაც შეუძლია, მაგრამ მისი ლეგიტიმაციის ხარისხი უფრო გასაგებად რო ვთქვათ, ეს იქნება უბრალოდ ამას არავინ ანგარიში არ გაუწევს, დღეს შეიძლება გაუწიონ, შეიძლება არა. ეს უკვე კანონით იქნება გარანტირებული, კანონით იქნება გარანტირებული მუნიციპალიტეტი, ანუ გამგეობა საკრებულო ვალდებული იქნება ამ კრების გადაწყვეტილებას მოუსმინოს და შესაბამისი რეაგირება მოახდინოს აი ამ სოფლის მოსახლეობის მიერ დაყენებულ პრობლემებზე. გარდა ამისა, კრება უნდა აირჩიოს საკუთარი ამ კრების თავმჯდომარე დავარქვით, ეს სამუშაო ტერმინია, შეიძლება შეიცვალოს და სხვა სახელი დაერქვას.
რომელიც უკვე უშუალოდ მომავალში ნავარავდებია, რომ ჩაანაცვლებს სოფლის წმუნებს. ეხა ფინანსებთან დაკავშირებით მუნიციპალიტეტი შეიძლება გარკვეული ფუნქციების დელეგირება მოახდინოს სოფელზე და ის აკითხები, რომლის მოგვარებაც იქვე ადგილზე ხელეწიფება მოსახლეობას, გადაულოცოს თვითონ სოფლის მოსახლეობას და მათ თავიანთი თვითონვე გააკეთონ ეს საქმიანობა, თვითონვე მოაგვარონ გარკვეული პრობლემები. Ასევე შესაძლებელია, რომ მათ გადაეცეთ საერთო სარგებლობის ქონება, ოღონდ განუსხვისებელი, მას ეს ვერ გაყიდიან, სოფელ დამოუკიდო ვერ გაყიდის. Ანუ არსებობს უამრავი ქონება დღეს სოფელში, მაგალითად არის მიტოვებული შენობები, მიწის ნაკვეთები, რომელთაც საძოვრები, რომელთაც მთელი სოფელი სარგებლობს. აი ესეთი საერთო სარგებლობის ქონებით ნავარაუდებია, რომ ვთქვათ გადაეცეთ სოფლებს საკუთრებაში და მათ მოუარონ და მათ განაგონ თვითონ ეს ქონება. Აი დაახლოებით ეს ჩანაფიქრი არის და ალბათ ეს ალბათ კი არა კანონ პროექტი უკვე კანონის სახეს მაისში მიიღებს და ნავარაუდებია, რომ პირველი ასე ვთქვათ დაფუძნება აი ამ სოფლის საზოგადოების თვითმმართველობის უკვე ზაფხულიდან დაიწყოს. Ну აქვე მინდა აღვნიშნო, ეს არ იქნება ვალდებულება და აუცილებლობა, ეს არის უფლება, კანონი ანიჭებს თვითონ სოფელს, თვითონ სოფლის მოქალაქეს, რომ ეს უფლება გამოიყენოს, ჩამოაყალიბონ ეს სოფლის საზოგადოებრივი თვითმმართველობები და გამოიყენონ ეს ყველა სიკეთე, რაც მათ კანონით ექნება მინიჭებული. საბჭოს წევრთა რაოდენობაზე მინდა გკითხოთ, როგორც ვიცით 200 ან 200-ზე მეტი შეიძლება იყოს ამასთან დაკავშირებით, რა ასეთი. Ანუ 200 აქ კანონ პროექტში არის მოცემული ესეთი, რომ საქართველოს მრავალფეროვანი ქვეყანა და სხვა სოფლების განსხვავდებიან, არიან ძალიან მცირე მოსახლეობიანი სოფლები, არის სოფლები იგივე მარნეულის მუნიციპალიტეტში, რომელშიც მოსახლეობის რაოდენობა 5000 და მეტი არის, ან 12000-ანიც არის, ამიტომ მიდგომები იქნება ინდივიდუალური. ეხლა სადაც ვთქვათ 200 ამორჩევლებამდე არის მაცხოვრებელი სოფელში, იქ შესაძლებელია, რომ ერთ ჯერქვეს ან ერთ სივრცეში ეს 200-ივე ადამიანი შეიკრიბოს, იქ მოახდინოს ვთქვათ მისი კრების თავმჯდომარის არჩევა და გარკვეული გადაწყვეტილებების მიღება. Რაც შეეხება უფრო მრავალრიცხოვანი ამორჩევლის ქონეას ვთქვათ სოფლებს, იქ აი ფიქრობთ, როგორ უფრო ოპტიმალური იქნება, შესაძლებელია, რომ სოფელი თვითონაც ბევრი სოფელი, ნავალი სოფელი არის ბუნებრივად უბნების ერთობლიობა, სხვადასხვა უბნები არის და ეს უბნები აირჩევენ საკუთარ წარმომადგენლებს და აი ეს წარმომადგენლები უკვე შექმნიან აი ამ სოფლის ესე ვთქვათ წარმომადგენელთა საბჭოს, რომელიც მერე შემდგომ ან თვითონ სოფელი აირჩევს კრების თავმჯდომარეს, ანუ ან თვითონ ეს წარმომადგენლები, აქ უკვე სამუშაო რამოდენიმე ვარიანტი მუშავდება, მაგრამ კიდევ ამბობ, ერთი წესი არ იქნება ყველასთვის, იქნება განსხვავებული ინდივიდუალური მიდგომები. ეხა ბარემ ბატონ რომანის კითხვასაც ანა ანას გავლებასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა სოფლიოში და ნებისმიერ ქვეყანაში თვითმმართველობის ასე ვთქვათ წარმომადგენელ არჩეული წევრები საკრებულოების ყველგან საზოგადოებრივ საწყისებზე საქმიანობენ, ეს მათთვის არის პატივი, რომ სოფელმა ის აირჩია ვთქვათ და აქედან გამომდინარე აქ ესეთ პირდაპირ ხელფასზე არ არის საუბარი, ანაზღაურებაზე, ის ვთქვათ შეიძლება მიიღონ გარკვეული რაღაც მისი საქმიანობიდან გამომდინარე მცირედი ანაზღაურება. იგივე აი ხა ამ სივრცეზეც გამოჩნდა ხო სოფლის ცხუნებული, მივიდა აღსაკალებთან და აზრი კითხა. აი ეს დავარკვათ აი ამ საბჭოს წევრთ აღსაკალები, ისინი ხო ამაში ფულს არ იღებენ, რომ ადამიანი მივიდა მათ რჩევა კითხა, ხო? აი ეს წარმომადგენლობითი საბჭოს ვთქვათ ეს არის, არის რაღაც გარკვეული მრჩეველთა საბჭო, რომელიც იღებს სოფელმა ჩათვალა, რომ მათ ცხვებზე უკეთესად შეუძლიათ გარკვეული პრობლემების იდენტიფიცირება, რაღაც გარკვეული ავტორიტეტით სარგებლობენ და ამიტომ მათი მოსაზრებები იქნება ღირებული აი ამ საცხოვრისი გარემოს გაუმჯობესებისათვის, რასაც მათ ამ ეტაპზე სოფელი ქვია. ამიტომ აი არც დღეს ჩვენთან რომ მოვიდეს მიმრჩევა კითხოს, ამაში არავის ფულს არ ვარტებთ, ხო? იგივე აღსაკალები ამაში ხელფას არ იღებენ და პირიქით ეს მათთვის პატივი არის, რომ ადამიანი აღსაკალად იწოდება, მიდის ვიღაცა ჭკუას ეკითხება. ზუსტად აი ეს პრინციპია გადმოტანილი, რაც დღეს არაფორმალურად ხორციელდება ნებისმიერ ჩვენ სოფელში თუ ქალაქში, აი ამისი ფორმალიზება ხდება კანონით და უფრო მეტი უფლებები ენიჭება აი ესეთ არაფორმალურ ურთიერთობებს.
თუმცა ერთა სიმრავლის გამო კონსენსუსამდე მისვლა ხომ არ გაუჭირდებათ, ყველას საკუთარი მოსაზრება ექნება და საბოლოო აზრამდე რამდენად ათვლილად მივა. რა თქმა უნდა, დემოკრატია დროში გაწერილი პროცესია. Da, trandene mi-a dat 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 Miva consensus am des, tavis tava, dimitru. Cât cam unde, ce nu mi-a tidari pe canal, mi-a fost da, alea pe vrei, in a sebi fundus, da, se șende, fără problemă, se e trece și gada un sfat, da, da. Cât gana, resurse ținia, sunt atât, imitom, asaci, rolo. Păi la igos, chartul i-am gata, sfat, de vis, mire, vis, procesi. Da, păi la ne-o vertat, mi-a fost chartul i-o pe, ca vizia, le-a fost, da, mi-a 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 fost, Da, modi și nu mi-a făcut, poate, igive, există, e mult scoba sa, poate, rahat, scoeris gagete, bas. Rode se, a ieșit gada tot ele, bas, igive, ori sami cați, igu, otmozdati, ugu, au pilot ceva, radgan, bas, pitan armiu, ia concret, ugu, taim, gada tot ele, smizare, spate, și mona, cile, ugu, da, uca, ugu, da, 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 Pătrunul român, როგორც vedem că măcar la câbi am etapze active de arări în chartul nici scădă scăsă cât trebuie să măguare băși. Este aristit tweet martorul obis mușa obis prel tot tweetul arări în da interesabil pe măcar la câbi da arundat mi-gon manazile pasă cât scădă scădă. Rezultat bude să mălis axali canonul rom măcar la câbi arări în chartul obi. Agnistul nici problem, tavisi probleme obis măguare băși. Vrei că de trei ani nu am rom, dar să se putea să le tăm de pe dașurit. Zahle obas. Radgan, adgrize, sacrificii, Ai am, imita, sabute, ai am canon, pedicet. Este egi, artar de bar, araperi, da, upleve ezleva, regite ulu probe ezleva, locala kev, sad grizelom, tu sa kralu stau domare, era hurcele, im probleme, slomlevic, ad grizia, ce odia spas bujtion, sa je to kreba, da, kada ga on, a nu stuli pirom neba, da, ta nu stuli schoa. Odia ta sorteși, mosa hleuba, zale nahti uriho, mașin mohrate ca și uriho, da, uari utres. Nu a dat avșez da, te ai trecut cu atât, ai trecut, ai visi, ți-ar mătge în luba, mașina cu hotide, ați ce vreau de mutat, ați văzut cu atât, s-a hrăbit da, upro, ahlo se cohafta, da, upro, ahlo se cohim probleme, da, romanii zgau de da, mă sahlo în vida. Aia cu unde vii, ce e? Un alut, ne te hrăbim niște romanii, grupii romanii ți-i mușeți, uban, uban, romanii ți-i mușeți, uban, uban, romanii ți-i mușeți, uban, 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 romanii ți-i mușeți, da, Cam uște bine, dar mi-a nevoie, trebuie să-i leva, asta e actorul, dar eu mă gândeam. Canonul lui Mitsev, sami sa-și poate leva asta. A da mi-a nevoie, dar e nahar, România. E probleme, e scoara na armii, iar tai, nu e super și, tavis arceul ca asta, da, mali ce leva, este țarit hevi. Albat, cam uște, dar mi-a nevoie, mi-a nevoie, mi-a nevoie, mi-a da, upro, activat, mi-a nevoie, mi-a nevoie, mi-a nevoie, Pate nu cot, aerocort suicid, ertit li s-a dat irceven, s-a apčost, s-a vrept să... E tro problema, are risc, ne vrem o asta, nu-i idee, biscan horțele, barom, melit act. Ale ertitit, anu, rugurează, minimum ca ilica ce e, s-a dat o creba una ca imartul soplis. Ne bis mers, șem tcova și... Ca ilica ce e, ertel, unde da dvs, dobi s-a dat ho, tu, Arceul care a fost tăuit numărul de musafiri a fost umedit sau bis, motanul a fost imsafurat, dar mici sacmii au numărat armate bolii. Co, sofeli masca urgele, psmânde. Anu, eșarii sășoale, eșarii sajaro, chiar și clubi sorgan, eșarii parlamentii romelit, aga tot cât le tăuit programit modis da, aga garpeului vada ciri de barom, mici programa gana xorțeu. Eșarii soplis xoval drur, xoval bazi pasu fizgeblobi sageba. Nu, soplis მოსახლეობა გარკვეული პერიოდით, გარკვეულ ადამიანებს, გადააბარებს, გარკვეული ფუნქციების განხორციელებას. Რომ მათ მაგივრად
Quand am adamian mai la paracos, adiobri, helis plebasta, municipalitatea zgamge belta, da, se șemne. Centralul, ne centralul helis plebis, tam adamian le tag. Moi zi, zgargeuli, tam hevit, cu asta, oamenii sunt aici, sunt organizații, sunt acme, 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 trebuie să mă vadă că vii sistemul gata, că tu dăsesc și unde. Amitom, este vada alarist la atât găcul unui proiect, este alarist. Cine s-a așteptat o campanie, romul cu un bine, jos partea vii smerge, am hotărât să le bun. Ac, îi dau vreun minut cu arom, este alarist. Ce vreun bun, așteptat un politicul de proces partea vii smerge, cine le bun, gamuri, sculiari, asta e minimum am de un lai, minimum am de ikne, bă, da, panili. Centralul e helis, plebi se roli, anu, ac, inițiativa. Tuiton adgilobrivo mosaxopis mosaxlebo unda gamoichnos. Tu ma tu mosaxlebas gaochda survili ro eset sazogadobri tvitmartveli tvitmartveloba sopelshi chamoaqalibos mas mag tuiton unda gauketos amas organizeba amas aravin zemodan amis organizebas ar gaaketebs. Tu ikneba kvemodan survili im shemtkhovashi esopeli aichet tavis sakutar sazogadobri tvitmartveloba sakutar tvat sopelis krebis tavshdomares da ase shemde. Ai, igive, magali, tiari, pot kalak, evci, ai, tipi, liște, belgit, kalak, și, ali, se grețul de bun, same, s-o bulo, amhana, lobo, vikuia, standard, corpus, evci, ai, sadarbazo, vis, mihedvit, e sadarbazo, starom, admele, vi, ce vei, pot, tavis, ai, amhana, lobo, vis, tavis, dobares. Mai, este țara, are, valde, bule, unda, ai, ce vei, unda, are, magram, canone, anu, șemgom, tsovreba și, valde, udrebat, momentul, de sat, auțile, beli, hlebe, este, amhana, lobo, vis, arseboba. Nimitru, mic, cu atât, arată strova una gaițe, da, se șemde. Am uitat motivația, mati, ne bismerim o cală, că strome se tip, cu atât, am hana gaui, ce am o alibus, uke, ufrum agaliari. Am uitat, acat, ne la practica și cu atât, se taină, haverum, ertisor, erpasofel, ma, supleba, roța gamo, ica, ina, dați arma, te basmi, iahte, uke, mă urez o plășiț, cacteva, am isul, șezile, erpașat, canonii roța, ica, mi rebulida, informația, mi va soplis, mă sahleubam, da, nu, odată cum zdat ma procentul da, da, putu nu neseti, s-a cerut să amat lisi ulipire. Mai greu, cu adevărat, procesiari, e sa alea, se serio, mai erti de gamot scad de bama, ce nu e bistu, da, cu adevărat, am uides, vor să parlamentul s-ar cerut nebi și am trăit și da, a ca s-ar cerut nebi și am uides, sa procesi, bine, alex și una e o survili, mă sa hlobis, ne șem una. Cam o atacat domnul Erti, dreptul tău, sofrul meu, mai am trebuit să mă dișevic, e buda, ne zic, tam puțin e veli creva ceava tarot. Da, am ieșit cum cu acest proces, e bi, tava, e canonit, gațarele, procedurile, bi, și asta am zis. Da, cum am dat, și creva, da, mare, dar urt. Centralul Rihelis, cu lebi, se adgi lobrivi, se are saptorul, da, s-ar trebui să urise organizație. Tavaria, e o survili. Anu, canonul, sa canonul de blubaza e creva, de aia am ieșit cum cu ei creva, idon mosahleubis, tavari creva, mosahleubis survili, rog, ce ai tu sam proces. Au făcut tanheb, ramdenet, mizen, mimartulat, gang, argaven, gadamo, gita, platun, da, gang, argon, sa cu tari tanheb, ramdenet, mizen, mimartulat, i creva, gahar, julies, tanheb. Rače, creva, am asa, ucoia, fa, susta tam, idon mariu, ma controle, beli, creva, dite, uli, mohala, creva. Trebuie să arăți practica, da, adreții, cu at, soplis romeli, mă ubani, ca să cu trebuit, ușu cu obis perioadă, ci mai sus, o desat electroenergie deficit de ho, pentru a garda ului soplis ubani, tuiton web, agroeb de puls, da, idul obdren, cu at, generator, romul sat, mori geobit, titeul imokab, mosahle, romul sat, idul obdren, cu at, satul aus. Zobi tara jobda da ase chemni. Ko anu funkcie vkonat gadanatsilebuli. Da zalen optimalurat ai am ertat shegrovebul. Igive byudzhetia, kho? Anu titoma adamianma da do rats garkveuli tanha, imisatvis rom ragat saerto sargeblobis khoneba sheezinat da amas titonve patronobne da ublitne. Ekha tken tsarmoidginet, kho? Ekha romelime madgas, visat chabares es tanha rom tasuliqo da generatori eghi da da tasuli, kho, tasuliqo da es tanha aram თავისთვის გამピრადი სარგებლობისთვის გამოიყენებინა. ხო, აქ უკვე ჩაერთვებოდა ეს კონტროლის მექანიზმი, ხო, ჩვენ რომ გავატარეთ ამ ადამიანს, მოვთხოვდით, ხო, პასუხს. Და ძალიან კაცრადაც. საკმაოდ. დღეს მოქალაქეები კაცრად ვერ თხოვენ, ვერ ანუ
adevărul care este suplimentar, vor centralul care este suplimentar, ai subgesmis sau barios, ce nu mi-e, gada, gada, să gada, sadi, harge, bah, imita vert, asta cu optiv, cațele, dalin dașorul, eu sunt batul meu, mă rog, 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 am și într-o așa, este localul, da, adgulze, cu atât, de fapt, cum se gata să scoară sopel și da, ma tu că ți-a camciurul, tu rata în haris, ma ti sopli sa angariș, ma tu pro adula ce uite, pasul primul tron, nu sta ti se vede, ogur, cu atât, ati adamenis mi-a și rolul, ta în haze, rolul, uite, mele, a cator, rolul, uite, a care s-a parat, e gozor, sopel va ieși, a dădea traversi buget, sopel va ieși, a da o leba, s-a dreps, s-a cărulos, tardobaresc, s-a cărulos, s-a cărulos. Tavi s-a văzut că am trebuit să-l iau, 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 am Răspunsul e că este un lucru pasul izgăbu la bar, ce nu e rezultat imisie, ce înșhane, aset, ce înșhane, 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 și uzlebeli are, mă dau el de timp, țilian țic, strugavi de zda, mere gada virciu, te sa da mi. Amintem, este mecanismul pe care ceate bun, eu tu te urim o calache, o să am și cu și activuri, tu ari cneva activuri, nu s-a cutat sau stuit, nu s-a cutat sau nu da abrelus, nis, rom, cu at mi smire arceu, mă, adamian, mă, nu e gama, tla imede, da, ta, ar fasus, tost. Amintem, este practica și tau și tau, imediat, ar pa unde hau. Poate idealul e aric, neba, ich neba, șes, tome, vici, neba, imediat, surubat, magram, zustat imediat, momoval și, resupro, tarmate, ulic, neba, vidre, istom, tauce, tip situația și, raz, tres, guaps. Asta mă dau, vosa zrebebi, ai argam, ova, jobie, modi, tauce, vica, uda, tres, dau tot, situația, tres, situația, guaps. Magram, Mehmet va da spune bolilor, rom dar ce rezultat este, Robert Cresari, și ele va erti ori celi, aha, mă heli spune, vor arăta management din Gana, hoțe lui Tarat, țar mate boli n-a bice vei gada, dragas, centri de. Nu poate să centri on tpili și când va putea și are acmișul, centra lui Maheli supleva, va gada, dragas, garcoiul, țar mate boli n-a bice vei arăta, le vei gava, ce gata, ori ata sotri, ori ata scuti, țar mate boli, le vei o management din Gana, hoțe lui Tarat, probleme, îți mă gândeam, mă gândeam, și în drum, aman, ai am sistemul, mi o mahinji hasiati, distanțireva mohtarat, ce vreau să spun, ești mai departe, am sistemul centralizat, scoltul sunt muac, ești ședegi, da ședegi, da da, octombrie. Talian, titi, mai tu pai, terși, țire sa reclamă, pauzi și am dat da prun David. Calag Maneuci, Sarajevo, Șoșo, Savant, Hopos, Meore, Sartu, Zegai, Snaguli, Sada, Magistralul, Sizarugo, Bisam, Kunalu, Centrim, Barnicori. Sada, Cesad, Zlevelega, Mugloja, Vichata, Rebata, Anamendroja, Aparaturus, Meșobit, Tam, Kunalu, Profesionali, Ekime, Bizdanișunebit. Pirul mai sam, Demokmedev, Spazda, Gleba. Da, gore, camateli, da, mire, și să vă misi pasta cleba, șentui sa surul tehnica. Pasta cleba, șens helșia. Elite Electronics. Aversis clinicis manuulis filialshi ultra tanamedrove aghchuriloba, kvalifitsuri met personali da komfortuli garemoa. Aversis samshobiero sakhlik tavazot khudro palatebs, samjerat kvebas, khalisa da bavshis movlis saknebs. Momoval dedebs sachukrat gadaetsemat chikovidas nakrebi. Sajiroebis shemtkhovashi itzarmoeba sageisro kveta da surulisamebs shobierobis gautkivarebats khteba. Aversis klinikashi 24 saatis ganmavobashi mushobs ekoskopiis kabineti. Evropuli standardebis laboratoriis kvleobi sando da zustia. Chventan terapeutis konsultatsia qolaze dabal fasat shegizliat miigot. Clinicașii mă gândesc ahurăvat cardiologii, pediatrii, pavșta neurologii, dermatovenerologii, da urologii, ginecologii, tanosurile bisatui, sotri vizitui upasua, ședegii endepecturii, aușul obiscurnalovați.
კლინიკაში ფუნქციონირებს ფიზიოთერაპიის, ენდოსკოპიის, რენტგენოლოგიური კაბინეტები. ტარდება ბელყურცხვირის, ზოგად ქირურგიული და გინეკოლოგიური ოპერაციები. წარმატებით გამოიყენება ლაპარასკოპიული მეთოდი. შეგიძლიათ ექიმის სპეციალისტების ბინაზე გამოძახებაც. ანდე თქვენი ჯანმრთელობა ავერსის კლინიკის მარნეულის ფილიალის პროფესიონალ ექიმებს და იღავით ჩვიდად. მისამართი: ქალაქი მარნეული, 26 მაისის ქუჩა, ტელეფონი 857-22-13-40. Aversi klinikasının Marneul Deci filialında ultramuasir avadanlıq, peşəkar tip personalı və konfortlu mühit mövcuddur. Aversinin doğum evi rahat palatalar, 3 dəfə yemək qadın və uşaqlar üçün qida məhsulları təqdim edir. Gələcək analara Çikovun dəstəsi hədiyə olunur. Lazım gələrsə qeysər əməliyyatı keçirilir. İstəyənlər üçün ağrısız doğuş da edilir. Aversi klinikasında 24 saat exoskopiya kabineti fəaliyyətdədir. Avropa standartlarına uyğun laboratoriya araşdırmaları dəqiq və güvənlidir. Burada terapevtlərin konsultasiyası ən aşağı qiymətə mümkündür. Klinikada kardioloq, pediatr, uşaq nevroloqu, dermatovenerolog və uroloq sizə xidmət edəcək. Hamilələr 4 dəfə ginekoloqun qəbuluna təmənnasız gələ bilərlər. Klinikada fizioterapiya, endoskopiya, rentgenologiya kabinetləri fəaliyyətdədir. Boğaz, qulaq, burun ümumiyyətlə cərrahiya və ginekologiya əməliyyatları keçirilir. Müvəffəqiyyətli laparoskopiya metodlarından istifadə olunur. Həkim mütəxəssisləri evə də dəvət edə bilərsiniz. Sağlamlığınızı Aversi klinikasının Marneul filialının peşəkar həkimlərinə əmanət edin və rahat olun. Ünvan: Marneul şəhəri 26 May küçəsi. Telefon 8357-22-13-40, 8357-18-40. Soplisa da Soplis Meurneobis Ganvitarebis Fondis da finansirit da itsqo Şeğavatiyani Agroseshebis proyekti. Ekhla ambobet. Şeğavatiyan agrokreditebs izlevian. Alaznis velze uamravi tva. Ai ekhla kho am patara territoriaz 6 tveshi shesadzlebelia 50 tona lokos mide. Sashvalo da didi fermeruli meurneobebi 5-dan 100000 laramde 8%-ande seskhebs aigeben da tsarmoebebs ganavitareben. Soplis Meurneobis saministro. Ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ და ვაგრძელებთ საუბარს. Რა შეეხება შემდეგ კითხვას, ბატონ ზაურ, თქვენთან მაქვს, ვისაუბროთ მარნეულის მაგალითზე. აქ ხომ არ უნდა იყოს რამე განსხვავებული სპეციფიკური მექანიზმი, იმიტომ რომ არის ენობრივი ბარიერი, ეთნიკური უმცირესობით დასახლებული რეგიონია. Წელამაც აღნიშნა და კოტემაც აღნიშნა, რომ დამირწმუნოთ თითოეულ სოფელში იქნება სპეციფიკური მიდგომები იქიდან გამომდინარე, რომ არა მარტო ენობრივი ბარიერი და ის სპეციფიკა, რომ ეთნიკური უმცირესობა, აქ რაოდენობრივი კომპონენტიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ გეოგრაფიული მდგომარეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უამრავი კომპონენტია, რომელიც თავის გავლენას მოახდენს, როგორ მოხერხდება, თქვათ, აი ამ რეფორმის ჩატარება, ანუ სპეციფიკიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა, ეს უფრო გაართულებს, თქვათ, ენობრივი ბარიერი და ის, რომ ეთნიკური უმცირესობის რეგიონი, მაგრამ ჩემი საზრით და ჩვენ წლების განმავლობაში ჯერ კიდევ თავიდან რომ დაიწყო საუბარი, მაშინაც კი ვსაუბრობდით, რომ რაც უფრო ძლიერი იქნება, თქო, ქვედა დონე, ეგრეთ წოდებული, რომელსაც ეძახიან, ანუ პირველი დონე, ანუ ადგილობრივი თვითმართველობა, უფრო ნაკლები პრობლემა იქნება ცენტრს. და რას გულისხმობ ამაში? პირველ რიგში, როდესაც წლების განმავლობაში ძირითადად რაიონის ხელმძღვანელობა ხელს იშვერდა ყოველთვის ცენტრისკენ, რომ აი ჩვენ გვინდა რომ პრობლემა მოგვორდეთ, მაგრამ ვერ ვაკეთებთ იქიდან გამომდინარე, რომ ცენტრალიზებულია, ანუ პრობლემის თავი და თავი ყოველთვის იკრიბებოდა ცენტრში. დღეს როდესაც აი ეს პასუხისგებლობა დღეს ამ განაწილდება პირველ რიგში სამოქალაქო, თქვათ, პასუხისგებლობასაც გულისხმობ, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თქვათ, იგივე პარლამენტის არჩევნებზე ვირჩევდით პარლამენტს, იგივე მარნეულის მაგალითზე შემიძლია გითხრათ და ნუ ყოველთვის მაინც ის 4 წელიწადი ყველა უკმაყოფილი იყო, იძახდნენ რა ვქნათ, ეხა ავირჩიეთ, მაგრამ აი და ერთი და იგივე გზას გავდიოდი. დღეს როდესაც საუბარი მიდის იმაზე, რომ რეალურად სოფელს აქვს საშუალება, რომ თითოეული სოფლის მოსახლე ჩაერთოს იმ პროცესში, დაწყებული, თქვათ, იგივე ფინანსებთან დაკავშირებით, გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით, ელემენტარულად ვინ აირჩიოს და რა, თქვათ, ფუნქციები აიღოს თავის თავზე სოფელმა, ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვნად გაზდით სამოქალაქო კულტურას ზოგადად, რაც თავისთავად მერე რაიონზეც გავლენას მოახდენს, რაიონის ხელმძღვანელობაზე, ანუ მუნიციპალურ ხელმძღვანელობაზე და რა თქმა უნდა ცენტრშიც უფრო, თქვათ, სერიოზულად მოეკიდებიან ამ საკითხს, იქიდან გამომდინარე, რომ უშუალოდ, ანუ
am ჩაულებრივი რიგითი მოქალაქეების გადაწყვეტილებაა და ეს სერვისები რომელსაც თქო შემდგომში შესთავაზებს ან თვითონ წაიღებს სოფელი თა ანუ თა ამ პასუხისგებლობას თავის და ეს იქნება ფინანსური თუ ნებისმიერი სხვა სახის ხო იგი არის საუბარი იმაზე რომ თქო იგი იუსტიციის სახლების რაღაცა ფუნქციების დელეგირება მოხდეს და თქო მაგალითად ვიძახი სადახლოს არ უწევდეს რაღაც თნობის ასაღებად მარნეულში ჩამოსვლა ან თქო უფრო მთიანი ზონიდან რა ვიცი ოფრეთიდან რო არ მოუწიოს რო ჩამოვიდეს იქ აი თქო დელეგირება მოხდეს ადგილობრივ ამ წარმომადგენელზე შეიქმნას ისეთი ინფრასტრუქტურა სადაც მათ შეიძლებათ რომ თქო ეს ცნობა აიღოს ადგილზე და არ მოუწიოს მეტი ხარჯები არ ექნება სახელმწიფოს ამ შემთხვევაში ჩემი აზრით თავიდან კი შეიძლება ქონდეთ მეტი მაგრამ მოდით ამას სხვანაირად შევხედოთ ეხლა თუ ჩვენ გვინდა რომ რეალურად მოქალაქეებს გაუმარტივოთ ცხოვრება მაშინ რაღაც ხარჯები უნდა გავწიოთ იქიდან გამომდინარე რომ ეს სერვისები სჭირდება ნუ ეხლა რთულია 30 კილომეტრი რაიონულ ცენტრამდე რო იარო და მაგალითად რაღაცა შეცდომა რო მოგივიდეს ან თქვა არასაკმარისი თქვა საბუთები წამოვიდა მოგიწევს თქვა უკან დაბრუნება კლავ მეორე ჯერ ჩამოსვლა ეს არის უამრავ ხარჯთან დაკავშირებით დროსთან და ასე შემდეგ ნუ წვალობს ადამიანი როცა შეუძლია რომ იქ ადგილზე მივიდეს კონსულტაცია გაუწიოს შეუბია რამოდენიმე კადრი მოამზადო თქვათ ერთის ადამიანიც კი საკმარისი იქნება სოფელში მაგალითად რომელიც კონსულტაციას გაუწევს თქვათ ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით რა საბუთები სჭირდება როგორ სჭირდება ან ადგილზევე გასცემს ამას ან თქვათ მაგალითად უკვე ადამიანი მზა ჩამოვა რაიონის ცენტრში და უკვე მეტი პრობლემა არ ექნება ამ საკითხების მოსაგვარებლად ამის პრაქტიკა და გამოცდილება თქვათ კონკრეტულად ეხა იუსტიციის სახლებს ჰქონდათ რომ იგივე პირადობის მოწმობებთან შემთხოვეთ მათ რომ იქიდან გამომდინარე რომ ეხა იგივე ენობრივი ბარიერი იყო პრობლემა იყო რაოდენობა მოსახლეობის და სოფლების საკმაოდ დიდია ნუ ადგილებზე გადიოდნენ და იქ ადგილებზე გასცემდნენ ამ პირადობებს იგივე პრაქტიკა შეიძლება სხვადასხვა სერვისებთან დაკავშირებით რომ მოგვარდეს ნუ რა თქმა უნდა ენობრივი პრობლემა არსებობს მაგრამ აგერ თქვენ სიუჟეტშიც იყო საუბარი იმაზე რომ უხუცესები და ეგრეთ წოდებულ სტერიოტიპებზე და ტრადიციებზე ვისაუბრეთ მაგრამ ჩემი აზრით დღეს რეალურად არა მარტო მარნეულში ნუ მარნეულში განსაკუთრებით შემიძლია გითხრათ რომ არსებობენ საკმაოდ საინტერესო კადრები ახალგაზრდა თაობის ადამიანები რომლებიც იგივე თქვათ ქუთაისის ადმინისტრების სკოლაში სწავლობდნენ ან შემდგომში შეიძლება მათი თქვათ კვალიფიკაციის ასამაღლებლად ენობრივი ბარიერის პრობლემას ახალგაზრდა თაობაში მეტნაკლებად თქვათ მოგვარებულია თანამედროვე ტექნოლოგიებთანაც უფრო ახლო და მჭიდრო კავშირი აქვთ ამ ადამიანებს და ჩემი აზრით დროა რომ მარნეულში თუმცა რამდენად აქვთ გამოცდილება გამოცდილება ნუ უნდა დაიწყოს ოდესღაც რა მუდმივად მაღაზიე მიდის საუბარი მაგალითად ერთ-ერთ სკოლის დირექტორი მეუბნება რომ იცი რა შეასაქმე სკოლის დირექტორი ეს ნიჭია რომელიც უნდა ადამიანს ჰქონდეს და ну мне кითხე რამდენი წლის იყავი თქვენ სკოლაში მოხვით თქო მითხრა 25 წელი ну საიდან მოვიდე ეს ეხა რო იბადები ხო არა გაქვს უნარები ხო გაქვს პრაქტიკა ამ ადამიანებს უნდა დაიწყონ რა თქმა უნდა ამაზე მიდის საუბარი და ну მაგაზეც ვისაუბრეთ რომ ყველა სოციალური ჯგუფი უნდა იყოს ჩართული ეხა ტრადიციულად ხო ამ რეგიონის კულტურული თქო იმიდან გამომდინარე სპეციფიკიდან გამომდინარე ახალგაზრდების ინტერესი ყოველთვის ნაკლებად იყო ხოლმე გათვალისწინებული მეტმეტეს ქალბატონებზე ხო უკვე ვისაუბრეთ ხო ნუ ახალგაზრდების როლის ნაკლები ანუ ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად ყველა ადამიანმა მიიღოს მონაწილეობა ამ პროცესში არ როგორც თქვა გადაწყვეტილების მიღებაში ისევე თქვა იგივე თქვა სოფლის ცხოვრებაში რომ რატომ ცუდია რომ ადამიანი რომელიც დღეს თქვა სტალობს ან რაიონში ან სხვა ნებისმიერ ქალაქში უმაღლეს სასწავლებელში ხვალეზე და უბრუნდეს საკუთარ სოფელს და თქვა ერთ-ერთი აი ესეთი ატკრების თავმჯდომარით ან სხვა სამსახურის თქვა წარმომადგენლად იყოს საკუთარ სოფელში. ახსაკალებს დაუბრუნდები ისევე ხომ არ არის იმის საშიშროება რომ ეს ადამიანები არიან ავტორიტეტის მქონე ადამიანები და კვლავ საკუთარი მოსაზრება მოახვიონ იგივე სხვა მოქალაქეებს. Ну, აქ მოუწევთ ანგარიშის გაწევა იმასთან რომ ეხლა კი ხშირი ურთიერთობა მაქვს ამ სოციალურ ჯგუფის ადამიანებთან, წარმომადგენლებთან მასთან, მაგრამ ну დამერწმუნეთ რომ ეხლა ის თქვენ სიუჟეტში მართლა ძალიან ის პროფესიონალურად იყო და არ შემიძლია რომ არ აღნიშნო შენერი ფილმიდან გაქვთ ერთ-ერთი მომენტი როდესაც ერთი ადამიანიც კი საკმარისია რომ წინააღმდეგობა გაუწიოს იმას უსამართლობას რომელიც ხდება ხოლმე აქ უამრავი ფაქტორი არსებობს რა რომელიც ეხა სპეციფიკიდან გამომდინარე ეხა ძალიან შორს წავალთ ეს ყველაფერი რომ დავშალოთ იქ თქვა სოციალური ანუ ფინანსური ჯგუფები არის ცოტა უფრო შეძლებული და მათი ინტერესები ყოფილის თქვა
მეურნეობის თავმჯდომარეები და ასე შემდეგ, ვისაც თავისი ინტერესები შეიძლება ჰქონდეს და უფრო მეტი თავის სუბიექტურ ინტერესებზე იყვნენ ორიენტირებული, ვიდრე ზოგადად სოფლის ცხოვრებაზე და სოფლის ცხოვრების მოსახლეობაზე, ამ სოფელში მცხოვრებ მოსახლეობაზე. ამიტომ, როდესაც აი ესეთი სტრუქტურა იქნება, დამერწმუნეთ, რომ ამ ადამიანებსაც მოუწევს გადახედვა, რამდენად სამართლიან გადაწყვეტილებას მიიღებენ, როდესაც თქვათ აი ესეთი პასუხისგებლობა ექნებათ. Უნდა იყოს მაქსიმალურად ყველა ჯგუფის ინტერესი გათვალისწინებული, იქიდან გამომდინარე, რომ ეხლა ადრე თუ გვიან ახალგაზრდებით რაღაც პროტესტს გამოხატავენ, თუ თქვათ მაგალითად აქ სოფელ საშუალება, რომ სტადიონი აშენოს და ეხლა იტყვიან, რომ ეხლა უზარმაზარი კულტურის სახლი, რაც ეხლა წლების განმავლობაში შეგიძლიათ ჩახვიდეთ, რამოდენიმე მარნეულ სოფელში არის იმხელა კულტურისისა სახლი, რომელიც სხვა რაიონებში საქართველოს არც კი ყოფილა არასდროს, ეხლა 500 კაციანი კულტურის სახლი. Ki, შეიძლება იმხელა რესურსი ქონდეს, რომ 1500-იანიც გააკეთონ, მაგრამ დღეს როდესაც პრიორიტეტებზე მიდის საუბარი და ის, რომ ახალგაზრდათაობას იქ სჭირდება რაღაცა, ან თქვათ ქალბატონებს იგივე თქვათ, ნუ რა ვიცი, პატარა სამკერვალო მაგალითად რომ გააკეთონ, იქიდან გამომდინარე, რომ ნუ სოციალური პრობლემებია, უმუშევრობა და ასე შემდეგ. უამრავი სხვა საკითხი, რომელიც არსებობს და ის პრობლემები, რომელიც არის, ამ ადამიანებს მოუწევთ გაითვალისწინონ აი ეს აი ჯგუფების ინტერესები, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ზოგადად ახსაკალის მთავარი ფუნქცია ის არის, რომ იყოს სამართლიანი და ყველას ინტერესები გაითვალისწინოს და ეხლა ალბათ შეძლებენ ამის გაკეთებას, იმიტომ რომ ხა თუ მიდის ავტორიტეტებზე საუბარი, ზუსტად მაგას მოაქვს ავტორიტეტი, რომ სამართლიანობად თუ დგებიან. რაც შეეხება ენობრივ ბარიერს, დღეს ჩვენ შეხვედრაზე იყო ეს საკითხი და ჩვენ ჯგუფშიც ამაზე მიდის საუბარი. იქიდან გამომდინარე, რომ ეხა არის სოფელი, რომ შეიძლება ეხა ვერ გამონახო ადამიანი, რომელსაც ვთქვათ საშუალება ექნება როენესთან, ვაბშე ყველა უბრუნდებით იმ საკითხს, რომ შეიძლება ისიც სტიმულს მისცემს, რომ თქვა სახელმწიფო ენა შეისწავლონ რა. თუ გინდა რომ აქტიურად იყო ჩართული აი ამ პროცესებში, ხო? ეხლა სოფლის დონეზე იქნება, თუ მეორე უკვე შემდგომში მოგიწევს სოფლიდან ხო უნდა გამოვიდეს ადამიანი, რომელიც იქნება თქო შუამავალი კომუნიკაციის მატარებელი, თქო რაიონულ ცენტრთან, ან იგივე ცენტრალურ ხელმძღვანელებს მე სხვა საერთაშორისო დონეებთან. ჩემი აზრით ის ადამიანებიც მაქსიმალურად უნდა ჩაერთონ იმ პროცესში საკუთარი უნარების განვითარებაში, მათ შორის სახელმწიფო ენის, იცით რომ არის ყველა რაიონში და მათ შორის მარნეულში ენის სახლი, რომელშიც ნუ მაქსიმალურად, ან უკვე თქვათ იგივე სოფლის დონეზე შეიძლება სკოლის ბაზაზე თქვათ ქართულის მასწავლებელმა რომ დაეხმაროს ამ ადამიანს, რომ ეს ენობრივი ბარიერი თქვათ გადალახონ. ესეც ჩემი აზრით ერთ-ერთი არაპირდაპირი თქვათ კარგი გაგებით შემიძლია თქვა პოზიტიური მომენტი იქნება, როდესაც ესეთი აქტიური ადამიანები დაიწყებენ თქვათ სახელმწიფო ენის შესწავლას, იმიტომ რომ დასჭირდებათ მათ. როდესაც ხედავ რომ შენ ეს აუცილებლობაა და შენ ეს გჭირდება, ნუ როგორ სწავლობს ადამიანი ელემენტარულად თქვათ კომპიუტერთან ურთიერთობა ან ინგლისური. იმიტომ რომ ფიქრობს საკუთარ თავის განვითარებაზე და იმ პერსპექტივაზე, რომ შემდგომში ეს მას შეიძლება დაასჭირდეს. Ну, უკვე დროა, რომ საქართველოშიც სერიოზულად ამ საკითხს უკვე სოფლის დონეზეც კი მიხედოთ და ამაზე მიდის საუბარი განათლების სამინისტროსთან და ჩემი აზრით, ну, ეს ბარიერიც შეიძლება რომ გადაილახოს. დიდი მადლობა. ბატონო რომან, ბოლო შეკითხვა ეს, რამდენად წაადგება ეკონომიკის თვალსაზრისით მუნიციპალიტეტს და შემდეგ სახელმწიფოს ეს რეფორმა? თქვენი მოსაზრება? Ну, я фикров про წაადგება, იმიტომ რომ უფრო კაიანთა დაიხარჯება ეს თანხა და მიზანმიმართულად დაიხარჯება თანხები და ადგეს დაწყდება ის საკითხები, რომელიც ჭირდება თვითონ მოსახლეობას. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი წელი გავიდა და ადგილზე ძალიან ბევრი პრობლემა დარჩა, ვერ გადაწყდა და თანხები გახარჯულია ძალიან ბევრი. ჩვენ ეს პროექტი, ეს კანონი კარგი, იმიტომ რომ სოფელი და ქალაქი, სოფელზე ქალაქს სპეციფიკური მიდგომა ჭირდება. სოფელს სხვა სახის სამუშაო ჭირდება ჩაატაროს და ქალაქს სხვა სახის სამუშაო ჭირდება ჩაატაროს. ახლა როგორ იყო? იყო ერთი ბიუჯეტი და გასაკუთრებით დიდი თანხები ხარჯებოდა ქალაქში და თავს გვახოდნენ იმის გამო, რომ ქალაქის ცენტრია, უნდა ლამაზად გამოიყურებოდეს, უნდა იყოს შეღებილი სახლები, დაგებული ქუჩები, ყოველდღიურად გადიოდეს ნაგავი, კარგია, ფენიერია, მაგრამ ამასობაში სოფელში
გასაწმენდია საწავი არხები, რომელიც მოსახლეობა სჭირდება იმისთვის, რომ ბორცხას მოსავალი მეტი მიიღოს, შემოსავალი ქონდეს. ასეთ პრობლემები აღარ დაუდგება ადგილზე სოფელს, აღარ დაუდგება თვითონ სახელმწიფოს. ახლა თვით საკრებულოს არა აქვს იმდენი თანხები, რომ რაღაცა დიდი პრობლემა გადაჭრას. მიუხედავად იმისა, რომ თქვა თქვენ გადმოგვეცა თქვენი ქონება, გადმოგვეცა ქონება, იქ არ არის ქარხანა, ფაბრიკა, ან ისეთი შემოსავლიანი სამსახური. ერთ-ერთი ქონება, რაც გააჩნია თქვა წერეთის საკრებულოს, ეს არის მიწა და მიწიდან აღებული შემოსავალი, ესე ქონება თვითონ დარჩება სოფელს, მაგრამ ეს ის თანხა არ არის, რომ რაღაცა დიდი პრობლემა გადაჭრა. თავისთავად ხარდია სოფელი გამოკიდებული იქნება მაინც ცენტრალურ სუბსიდიებზე, რომ განახორციელოს რაიმე დიდი პრობლემა, თქვათ იგივე ენის პრობლემა, რომელიც სოფლებში არის. ამ ბოლო წლებში დიდი ბუმია უკვე ქართულ სკოლებში შემოდიან აზერბაიჯანელი ბავშვები, ნაკად უკვე ძალიან დიდია და ეს თვითონ მშობლებს ძალიან დიდ თანხემუშდებათ, უნდა მოიყვანო, წაიყვანო ცდებიან თვითონ მშობლები და აზერბაიჯანის სოფლების მოსახლეობა თვითონ გადაწყვეტს აქვს იქ მოაწყოს ქართული ენის შესწავლელი კურსები ადგილზე. ხუთხე ესეთი, რომელიც ბავშვებს შეასწავლეს, დაიქირავებს ქართულის მასწავლებელს და უფრო ფართოდ მიუდგება ამ საკითხს, ვიდრე ამდენი ხანი მოხდა. 25 წელიან მესმის აღნიშნული პრობლემა და ვერ გვარდება. რატომ? იმიტომ, რომ თვითონ მიდგომა იყო არასწორი. ამიტომ მიასაფიქრებ, რომ თვითონ ამ კანონით უფრო ნაკლები თანხით შეიძლება უფრო მიზანმიმართულად კარგი საქმეების გაკეთება. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. გადაცემა დასასრულს მივახლობ და კარგად ბრძანდებოდეთ.